მასალაზე გადავდივართ ბავშვებო და იცით, საჭმელი არ დამანახოთ. საჭმელი, ბარბარე, საჭმელი ხო არა გაქვს? არა მას რა საჭმელი? ძალიან კაი ხო და ყურადღებით მომისმინე. ვერ არის. მოკლედ ბავშვებო, მისმინეთ და ჩაიწერეთ ყურადღებით. 2 პლუს 2 უდრის 4-ს. ეხა რატო უნდა ავხსნა? აიღეთ ორი თითი, კიდევ აუ ბარბარე მოგვიტეხე რა. ვაუ, დამშვიდით გოგოებო, მოგიტეხე. აუ thank you Barbara. ძმამ რამხელა თონის პური გააძრო. ხო. შენი ნადორბლი არ მინდა. არ მოусმინეთ, გაიგეთ ბავშვებო, აი აუ გოგო შემომექრა შენ ნახე როგორ ჰოთურად ჭამს. გონი გაიგო. ბარბარე! მას ვეულია ესეთი ფორმის, მე ვიყიდე. შულო დამალე მაინც ეგ საჭმელი, ამხელა თონის პური რომ მოგაქვს კლასში არ გცხვენია? არა თონის პური, შოთას პური. ბარბარე შულო ჩანთა სადა გაქვს? მას ესაა ჩანთა. ძმა მთლიანი მადარტინი მოიტანა. აუ ეს რას უჭამს, მეც მინდა. სიჩუმე კლასში. ამოიღეთ რვეულები, წიგნები და ჩაიწერეთ ყველაფერი, რასაც დავწერ. მოკლედ ეხლა გადავდივართ ახალ მასალაზე. გინდა. აუ კი. აუ რა ბედი გაქვს, მაინც და მაინც შენ მოგცა, ალბათ მოსწონ ხარ. ვის უნდა? მე. ბარბარე, ამდენი ხანია გიყურებ და სულ საჭმელებს არიგებ რა არის, არ გცხვენია? საჭმელი, მა.